სოფლის მეურნეობის გადამდგარი მინისტრი მოდულის შენობაში რჩება. დავით კიროვალიძეს მესამე საათია კითხავენ ყოფილი მაღალჩინოსანი საგამოძიებო უწყებაში ადვოკატთან ერთად იმყოფება. წინასწარი ინფორმაციით კიროვალიძე ეგრეთ წოდებულ ტრაქტორების ტენდერის საქმეზეა გამოძახებული. Თავრობის ყოფილი წევრის დაკითხვაზე დაბარება სავარაუდოდ პროკურატურის მიერ დღეს გამოქვეყნებულ იმჩვენებას უკავშირდება, სადაც საქმეში ბრალდებული მამუკა ივანიაძე ექს-მინისტრის გვარს ახსენებს. ეგრეთ წოდებული მოდული შენობასთან იმყოფება ცნობილ ტენდერში გამარჯვებული ჩეხური კომპანია ზეტორის წარმომადგენელიც. გვანცა პაპოვაძე ელოდება დაკითხვის დასრულებას და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. გვანცა ხომარ დატოვა დავით კირვალიძემ საგამოძიებო უწყება. ჯერჯერობით მას საგამოძიებო უწყება არ დაუტოვებია და ამ დრომდე სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრი მოდულის შენობაში რჩება. შესვლამდე არც დავით კირვალიძეს და არც მის ადვოკატს ჟურნალისტებთან კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა გავრცელებული ინფორმაციით ის ეგრეთ წოდებული ტრაქტორების საქმესთან დაკავშირებით იკითხება. საქმე ეხება სახელმწიფო შესყიდვების ტენდერს, რომლის ფარგლებშიც 4 კატეგორიის ტრაქტორი უნდა შეეძინათ. გავრცელებული ინფორმაციით სასოფლო სამეურნეო ტექნიკისათვის სულ 50 მილიონი ლარი იყო გამოყოფილი, თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით თანაბარი სპეციფიკის ტრაქტორებს შორის დანაშაულებრივად უპირატესობა მიენიჭა უარეს და თვითონ ტრაქტორზე 10,000 ევრო გაიფლანგა. ცოტა ხნის წინ მოდული შენობიდან გამოვიდა პირი, რომელიც შესვლისას თან ახლდა დავით კირვალიძეს. ჩვენ მას ვკითხეთ, თუ რასთან დაკავშირებით იყო დავით კირვალიძე დაბარებული დაკითხვაზე, თუმცა ის ჟურნალისტებს გაგვეცნო როგორც გამომძიებელი და კომენტარი არ გააკეთა. ასევე ცოტა ხნის წინ ეგრეთ წოდებული მოდული შენობასთან მოვიდა ჩეხური კომპანია ზეტორის წარმომადგენელი. ეს არის კომპანია, რომლის ტრაქტორებიც ტენდერის ფარგლებში შეიძინეს. მისი განცხადებით ყველაფერი კანონის დაცვით მოხდა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მაღალჩინოსნები აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით უსამართლოდ არიან დაკავებულები. არავინ არაფერი არ ვიცი. ისე ხო შეხევით ბატონ დავით. რა თემასთან დაკავშირებით იკითხება რო გითხრა? ხო, ადვოკატი ვგზავნებით. ანუ რო გითხრათ, ხო ხო, მასთან ერთად შეხოთით და რატომ შეხოთ შეხევით? ანუ ვიყვანე უბრალოდ. შევიყვანეს, დაშტაბილო დაგეტინა და შევიყვანეს. მე მეგობარი ხარ? შეგორძებული. ესენ დააყავეს რომ თვითონ კორუფცია იყო. კორუფცია კი არ იყო. ათკატი პარისო იძახდნენ. ამტკიცებდნენ ეს კულუარებში მიდიოდა ეს სამ. იმიტომ რომ ოფიციალური გველი სხვა წაუკანეს. და ათკატი არა ყოფილი, ათკატი რო ყოფილიყო. ჩემი ძმიდან რო ყოფილიყო, ჩემგან რო ყოფილიყო. ათკატი რაც არა იმისო, ერთ ამტკიცებდნენ. ხოდა მე წავიდნენ ხელის გადაკრეხვაზე და დაიჭირეს ესენი. გადაიყვანეს ძველი ბიჭებთან კამერებში, აღაცეები. ეს ივანიაძეს ახლა ალაპარაკებენ. პირველი ძე ვაშკაცურად მოიქცა, რომ გადადგა გამოძიების დასრულებამდე. იმიტომ რომ ეს პროფესორები და ისინი ტყუილ არიან დაჭერილები. მე მინდა ხალხს უთხრა და პრემიერ-მინისტრს უთხრა, რომ ესენი არიან ტყუილ დაჭერილები. აქ ატკატი არ ყოფილა და რაც არ ყოფილა ვერ დაამტკიცებენ. სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრის დავით კირვალიძის დაკითხვა დაახლოებით 7 საათიდან მიმდინარეობს. ამ დრომდე ოფიციალური კომენტარი არ გაკეთებულა. მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ადგილზე რჩება და მოვლენათა განვითარების შესახებ ინფორმაციას უკვე მომდევნო გამოშვებებში შემოგთავაზებთ. მადლობთ გვანცა. გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.